გურიაში, ზემო ერკეთში, მთავარანგელოზთა სახელზე აგებულ ტაძარში 26 ივლისს ეკლესიის მფარველი მთავარანგელოზ გაბრიელის დღესასწაული აღინიშნა. საზეიმო წირვა შემოქმედებმა მიტროპოლიტმა იოსებმა სხვადასხვა ეპარქიიდან შეკრებილ სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა მრევლს ქადაგებით მიმართა. ქრისტეს მიერ საყვარელო, მამანო, სულიერო შვილებო, დღეს არის უდიდესი დღესასწაული მთავარანგელოზობა, კრება მთავარანგელოზთა და ამ მონასტრის, რა თქმა უნდა, დღესასწაული. ასევე ყველა იმ მონასტრებისა და ეკლესიების დღესასწაული, რომელთაც მთავარანგელოზების სახელობის არის აშენებული და ასე შემდეგ. გურიაში ძალიან ბევრია მთავარანგელოზთა სახელობის ეკლესიები, მოგეხსენებათ. ეტყობა ტრადიციულად გურულებს განსაკუთრებული სიყვარული და პატივისცემა ჰქონდა მთავარანგელოზებისა და ეს მონასტერი არის, როგორც მე ვიცი, მე-9 საუკუნის და შეიძლება კიდევ უფრო ძველი. თვითონ კანკელიც კი მეტყველებს იმაზე, რომ ძალიან ძველია და აი აქ ორნამენტებია ძველი ტაძრის ჩაყოლებული აი ამ კანკელში და ჯერ კიდევ სათანადოდ არ არის გამოკლეული აი ეს ტაძარი. საოცრებაა და უდიდესი მადლია, რომ მე ბავშვობიდან მიწევდა აი აქ მოსვლა. თქვენ იცით, რომ მე ჩოხატაურში დაბადებული გაზრდილი ვარ. მართალია, როგორც ასეთი მე სახარებაც კი არ მქონდა წაკითხული, მაგრამ ხატვარი ვიყავი და დავდიოდი აქა და განსაკუთრებით მოგზალებით შემოვდიოდი ამ ტაძარში, ზოგჯერ არც გვიღებდნენ, დარაჯი ყავდა ამ ტაძარს და აქ რაღაცებს ინახავდნენ სასუქს და ასე შემდეგ. ნუ შეურაცხყოფას აყენებდნენ ზოგადად ათეისტები ამ ტაძარს და მაგრამ აი ეს ფრესკები თქვენ რასაც ხედავთ ახლა, ალბათ 80% ფრესკა აქ იყო. დღეს არის რაღაც 30% დარჩენილი. მერე წყალი ჩამოდიოდა და სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ ძალიან ბევრი ფრესკა ჩამოირეცხა. საოცარი ფრესკები იყო და მე ეს მაძლევდა რაღაცა ისეთ მუხტს, ალბათ ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ მე დღეს ეკლესიაში ვარ, ერკეთის ეკლესიაც იყო. და ჩემი ოცნება იყო, რომ აქ რაღაც, ახლა მე არ ვიცოდი, ახლა ფერმონაზნობა რა იყო, არაფერი არ მქონდა ამის შესახებ წაკითხული, ახლა კომუნისტების დროს სადნახავდი იმ ლიტერატურას, რაც ჩემს სულიერად აღგამაღლებდა და განათლებდა, მაგრამ ზოგადად, ხო იცით, ადამიანი მაინც გრძნობს, რომ აქ განდეგილი და დაყუდებული ცხოვრება ოდესღაც იყო და ამისკენ, რა თქმა უნდა, მეც მომიწოდებდა ჩემი შინაგანი სულიერი სამყარო და ჩემი ოცნება იყო, რომ აქ მონასტერი ყოფილიყო და ჩემი ოცნება იყო ეს ეკლესია აღდგენილიყო და როდესაც ეპისკოპოსი გავხდი და დედა მარიამი, ჩვენი იღუმენია მარიამი ჩვენთან მონასტერში მოვიდა და ავკვეცე და შემდეგ იღუმენიად ვაკურთხეთ და ასე შემდეგ. ერთ დღეს დედაო მეუბნება. მან იცოდა, რომ სულ ერკეთზე ვსაუბრობდი. დედაოსაც ვესაუბრებოდი ამის შესახებ, რომ მინდა რომ აქ მონასტერი იყოს და მაშინ ხალხი არ ყავდა, ვინ უნდა წამოსულიყო და ერთ დღეს დედაო განმიცხადა, რომ მე უფეო მაკურთხებო და წამოვალო, მითხრა და მე აქო ერთ იქეთ იყო პატარა ისა რა ქვია, წყალი ჩამოდიოდა შით, აქაც წყალი ჩამოდიოდა, ხო და მადლობა ღმერთს რომ დამკვიდრდა იქა და აი აქედან დაიწყო ამ მონასტრის მშენებლობა. მე კიდევ ერთხელ მინდა დედა მარიამს და ამ მონასტრის ყველა წევრს მადლობა გადავუხადო. ჩემი ბავშვობის შეიძლება ითქვას ოცნება ახტა, რომ დღეს ერთ-ერთი უძლიერესი მონასტერია შემოქმედის ეპარქიაში და არა მარტო შემოქმედის ეპარქიაში, არამედ მთელ საქართველოში. ამ მონასტერს ძალიან დიდი ისტორია აქვს. ახლა მე ისტორიას ვერ მოვყვები და უფრო ისტორიულ წიგნებში ჩაიხედეთ და იქ წაიკითხავთ ალბათ ერკეთის მონასტრის შესახებ და ზოგადად ასევე მინდა მთავარანგელოზ მიქაელს ვთხოვო, მთავარანგელოზ გაბრიელს და ყველა ანგელოზებს, რომ დაიცვათ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო. ჩვენი განსაცდელ საშინაო ყოფი ქვეყანა.
მთავარანგელოზი მიქაელის, გაბრიელის და ყველა უხორცოთა ძალთათა მთავარანგელოზთა მადლით, წყალობით ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ და ჩვენი საქართველო და მთელი ქვეყანა ამინ. ჩვენთან არის ღმერთი. ილოცავთ. მონასტრის წინამძღვარმა დედა მარიამმა სამონაზვნო დასთან ერთად მრევლი ჩვეული სითბოთი და სიყვარულით საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან მიიღო. დღესასწაულზე შეკრებილები საუბრობდნენ იმ უდიდეს მადლსა და სითბოზე, რაც ამ ადგილზე ტრიალებს. გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს, უმნიშვნელოვანესი დღესასწაულია მთლიანად საქართველოსთვის და ქრისტიანებისთვის. დღეს ვიმყოფებით ერკეთის დედათა მონასტერში, რომელიც არის მთლიანად ასე ვთქვათ გურიის გული და ძალიან უსაყვარლესი მორწმუნეთათვის თავშეყრის ადგილი. მე მიხარია, რომ ჩვენ დავასრულეთ ამ უძველესი ეკლესიის რეაბილიტაცია ფონდი ქართულს დახმარებით და კიდევ ერთხელ მინდა ყველა ჩვენს თანამორწმუნეს და ქრისტიანს მიულოცა დღევანდელი დღე. ყოველ წელიწადს ტაძრის დღესასწაულზე ამოდივართ ერკეთის დედათა მონასტერში. განსაკუთრებული მადლი იგრძნობა ყოველთვის. მრევლი ყოველთვის დიდი სიამოვნებით მოილოცებს, დღესაც ასეა და მინდა სწორედ აქედან ჩვენი მადლიანი ადგილიდან მიულოცო მთელ საქართველოს მთავარანგელოზობა და უსურვო მშვიდობა, სიწყნარე და ბედნიერება, ღვთისწყალობა. ყველას გილოცავთ. ულოცავ სრულიად საქართველოს ამ უდიდეს დღესასწაულს. მთავარანგელოთა დასმა გააძლიეროს და დაიცვას სრულიად საქართველო. უღმესი მადლობა დედა მარიამს. მოწვევისათვის, დაფასებისათვის ჩვენ ხშირად ვსტუმრობთ მას. ვიყავით ალბათ ერთი პირველად 10 წლის წინ. აქ არაფერი არ იყო. იმის მერე რამოდენიმე სტუმრობის შემდეგ ყოველწლიურად უდიდესი გაბწყინებული, გალამაზებული, მოვლილი და გამშვენებული ეს ტაძარი. უღმესი მადლობა დედა მარიამს. სრულიად საქართველოს ვილოცავ მთავარანგელოზობას. თბილისიდან ჩამოვედი მე უკვე 6 წელი ერკეთის დედათა მონასტრის ხშირი სტუმარი ვარ და ამასთან ჩემი და არის მონაზონი, სულ რაღაც რამდენიმე თვის წინ აღიკვეცა მონაზონა და სრულიად საქართველოს ვეტყოდი, რომ ეს არის ადგილი, სადაც არის ნებისმიერი ადამიანი იგრძნობს თავს ისე, როგორც არ ვიცი, სამოთხე სასწაული ადგილია და იღუმენის ლოცვა-კურთხევით კიდევ არ ვიცი ძალიან ბედნიერი ვიქნებიან დარწმუნებული ვარ. თუნდაც ერთხელ აქ ჩამოსვლით. ეს უწმინდესი ადგილი დიდი შენაძენია სოფლისთვის და მთლიანად საქართველოსთვის. დიდი შრომა აქვს გაწეული და ეს რომ გითხრათ ახლა თავიდან ბოლომდე აქ რასაც წევს ჩვენი დედაობები ეს ნამდვილად შორს წაგვიყვანს და ამდენად ეს ყველაფერი დაფასებულია და ჩანს უკვე რაც არის აქ გაკეთებული. მთელი საქართველო დალოცვილი ყოფილი იყოს მთავარანგელოზის მფარველობა ფარავდეს. აი ჩვენი დედები შეწევნით და მათი ზრუნველობით მთელი ჩვენი სოფელი და შემოქმედი ეპარქია კარგად არის და ყოფილი იყოს. ამათი შეწევნით მეც დღეს ბედნიერი ვარ. გილოცავთ დღევანდელ დღეს, დღესასწაულს დიდს, რომელიც არის მონასტრისთვის ძალიან საყვარელი და სასიხარულო დღე, იმიტომ რომ სწორედ გაბრიელ და მიქაელ მთავარანგელოზების სახელობის არის ეს ტაძარი. აქედან გამომდინარე, გაბრიელ მთავარანგელოზის დღესასწაული, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული დღეა მონასტრისთვის, მონასტრის მთელი დასისთვის. ჩვენ იმერეთიდან ჩამოვდივართ რა ყველა მთავარანგელოზობაში სამჯერ ტარდება რა მთავარანგელოზობა და რავი მთელი სულით და გულით დედაოს იმხელა ღვაწლი აქვს მთელი სამართლმადიდებელო საქრისტიანოში არსლა უდიდეს და კიდე რაცა გაკეთებული და ამდენი მრევლი მომრავდა ეკლესიის საძმოს ჩამოვდივართ ჩვენ ხშირად რა ყველა მთავარანგელოზობას და კიდე ერთხელ მოგილოცავს და მთლიან სრულიად საქართველოს ულოცავთ. მთავარანგელოზთა სახელზე აგებული ეს ტაძარი ერთ-ერთია იმ ეკლესიებს შორის, რომლებიც ბოლშევიკური რეჟიმის დროს ნგრევას გადაურჩა. იმდროინდელი სიწმინდეები ტაძარში დღესაც ინახება და მრევლს მათი მოლოცვის საშუალება აქვს. მონასტერი როცა გაიხსნა მეუფე იოსებმა სამი წმინდა ნაწილი გამომატანა. ეს იყო დამიანე მკურნალის, ნიკოდიმ მესეფისკვერე და ილია მურომეცის წმინდა ნაწილები, რომლებიც მოღვაწეობდნენ კიევ-პეჩორის ლავრაში. მას შემდეგ წმინდა გიორგის წმინდა ნაწილი მოგვიბრძანდა 100,000 მოწამის და
დიდება და მადლობა უფალს, აი თქვენ ხედავთ 200-ზე მეტმა წმინდა ნაწილმა დაივანა მონასტერში. აქ არის სანაწილე, რომელიც იგივე ანატოლის სახელოსნოში იყო დაბრძანებული. ეს სანაწილე 1890 წელს ჩამოუბრძანებიათ იტალიიდან, რომელიც კათოლიკე მღვდლის ოჯახში იყო ბოლო პერიოდისთვის დავანებული და მისმა შვილიშვილმა არც კი იცოდა ეს რა იყო, რა სიწმინდე იყო, რა იყო და ანატოლისთვის გადაუწია შენო ეკლესიური კაცი ხარო და აგერო შენთანო იყოსო ესა და მე მადლობა უფალს მე ანატოლიმ ესე ინება გადაწყვიტა რომ ეს სიწმინდე ასევე მონასტრისთვის ჩვენი ერკეთის მონასტრისთვის შემოეწირა და აქ დაივანა ამ წმინდა ნაწილმა რომელშიც მოციქულთა თავთა პეტრეს, პავლეს, წმინდა იოანე ნათლისმცემლის და მოციქულთა წმინდა ნაწილებია დავანებული. დიდება და მადლობა უფალს. ტაძრის აგების ზუსტი თარიღი დღემდე უცნობია, თუმცა აქ არსებული ფრესკები მე-13 საუკუნით თარიღდება. კანკელზე აღმოჩენილი ორნამენტები კი ცხადყოფს, რომ ისინი უფრო გვიან პერიოდს ეკუთვნის. გურიაში სულ 5-ოდე ტაძარია ესეთი უძველესი შემორჩენილი და მათ შორის ერთ-ერთი არის ერკეთის მთავარანგელოზთა ტაძარი, რომლებიც მთავარანგელოზებმა თავიანთი ფრთებით დაიფარა და გადაარჩინა ღმერთმა დააწვას, განადგურებას, დანგრევას და მადლობა ღმერთს ამისთვის. ამ ტაძრის აგების ზუსტი თარიღი ჩვენთვის არ არის ცნობილი. ძეგლთა დაცვის წარმომადგენლები როცა ბრძანდებოდნენ ჩვენთან მათ აღნიშნეს, რომ აქ შეინიშნება დეტალები, რომელიც შეიძლება ჩავთვალოთ მე-7 საუკუნითაც. კულტური, ვინც ხელმძღვანელობს, აი ბატონი ნიკა ანთიძე ბრძანდებოდა შაშან და მან ბრძანა, რომ აქ არის დეტალები, რომელიც შეიძლება ჩავთვალოთ მე-7 საუკუნითაც. აქ არსებული ფრესკები ძეგლთა დაცვის მიერ დათარიღებულია მე-13, მე-17 საუკუნით და მათთან პირად საუბარში მათ ბრძანეს, რომ ეს არის უფრო კიდევ შეიძლება ჩაითვალოს მე-11 საუკუნითაც. ჩვენი ტაძარი გამორჩეულია კანკელით. აქ მადლობა ღმერთს, ეს ტაძარი გამორჩეულია ამ უძველესი კანკელით. საქართველოში მე პირადად რამოდენიმე ტაძარში ვარ ნამყოფი, სადაც ესეთი უძველესი კანკელი არის შემორჩენილი. შეინიშნება უძველესი ქართული ორნამენტები, რომლებიც უფრო გვიანდელია ვიდრე ხატწერა. ფრესკებზე უფრო ადრინდელი პერიოდის არის აქ არსებული ეს უძველესი ქართული ორნამენტი, რაც ცხადყოფს, რომ ტაძარი არის უფრო გვიანდელი ვიდრე ფრესკების ასაკი. ტაძარში ინახება უძველესი სახარება და ხატები, რომლებიც არსებობის საუკუნოვან ისტორიას ითვლის. ჩვენს მონასტერში მონასტრის გახსნის შემდეგ მობრძანდა სახარება, რომელიც ინახებოდა აქ მოღვაწე ბოლო სასულიერო პირის ოჯახში და მათმა ნათესაურმა მოაბრძანეს შემდეგ ეს სახარება და მათ გვითხრეს ჩვენ რომ როცა იყო ჟამინგრევის და ანადგურებდნენ აქ დავანებულ სიწმინდეებს, ეს სახარება ცეცხლს გაკიდებული სახარება ამ სასულიერო პირს მღვდელს ხელში აუტაცია და წყლით ესე წყალში ჩაუდვია, რომ ესე იგი გადაერჩინა დაწვისგან, განადგურებისგან და აი ესე გადაარჩინა მან სახარება დაწვას, განადგურებას. დიდება და მადლობა უფალს. როცა მონასტერი გაიხსნა 2006 წლის 19 სექტემბერს მთავარანგელოზის ხატი ჩვენ აქ დაგვხვდა დაბრძანებული იყო, რომელიც ძალიან სავალალო მდგომარეობაში იყო. შვაზე იყო გაპობილი, დარჩილული, აი ძალიან დიდი ისეთი ასიანი ლურსმნებით იყო დაჭედილი და ძალიან სავალალო მდგომარეობაში იყო ჩვენი მთავარანგელოზი მიქაელის ხატი. და დიდება და მადლობა უფალს ღვთაებრივი, აი რაღაცნაირად სასწაულებრივი მინიშნებით აქვე ქვემოთ სოფელში ისვენებდა ადამიანი, რომელსაც რაღაცნაირად ესე მან იხილა ეს ღვთაებრივი სილამაზის ჭაბუკი, რომელმაც უთხრა, რომ ამოსულიყო ტაძარში. და რაღაცნაირად ისე შეშინდა, რომ ამ მოძღვართან ერთად, რომელიც ჩოხატაურში მსახურობს მამა თომასთან ერთად ამობრძანდა და რო შეხედა ხატს, მან შეიცნო, რომ სწორედ ეს იყო ის ჭაბუკი, რომელმაც დაავალა ამ ხატის აღდგენა, რესტავრაცია და დიდება უფალს ბათუმელი პიროვნება გახლავთ.
ბატონი ავთო, რომელმაც შემდეგ ჩაუტარდა რომლის დახმარებით, ჩაუტარდა ხატს რესტავრაცია, აღადგინეს ჩვენი მთავარანგელოზი მიქაელის ეს სასწაულე ხატი და აი ეს შემკობილი ორმაგი ჩარჩოთი მობრძანდა მონასტერში და მადლობა უფალს დაივანა მცველად და მფარველად. მონასტრის ტერიტორიაზეა მთავარანგელოზ მიქაელის სახელობის წყარო, სადაც ახლა მცირე ტაძრის მშენებლობა მიმდინარეობს. ეს გახლავს მთავარანგელოზი მიქაელის საბანელი, რომელსაც ძალიან ბევრი უშვილოსორქმარისთვის სიხარული მიუნიჭებია და შვილთა სხვა მიუცია. ასევე აქ მოსულან ძალიან ბევრი ადამიანი უზურებაში მყოფი ღვთისწყალობით რწმენით მოსულ კურნება მიუღიათ. დედა ოსურველი ქონდა, დედა იღუმენიას, რომ რადგანაც აქ ბასენი იყო, შესრულებული იყო ნათლობა, მაგრამ კანონიკურად ნათლობა არ შეიძლება ტაძრის გარეშე. ამიტომ გვერდით აბაშენეთ ძველი ქვებით ტაძარი არის ნათლიღაბეს სახელობის იქნება და ღვთისწყალობით უკვე აქეთ ტაძარი იქნება, აქვე ბასენის და 2006 წელს, როდესაც მონასტერი გაიხსნა, საუბარი იყო დედებს რა წყალი გამოეყენებინათ საყოფად ცხოვრებად. სოფლის მოსახლეობა მოასწავლა აქ, მაგრამ ღვთისწყალობით ალბათ მთავარანგელოზებას დაფარეს, მაშინ ეგ წყალი ძალიან მცირე რაოდენობით მოდიოდა. რამოდენიმე წელს უკვე გაიწმინდა და გამოჩნდა უძველესი ბერების ნაკვეთი, კლდეში ნაკვეთი კიბეები, ასქვე არის პატარა ბასენი და პატარა წყლის სადინარი, მაგრამ დროთა განმავლობაში აქ საერთოდ ერკეთში ცნობილია რომ ცოცავი მიწარი და ამიტომ წყლის სადინარმა დაიწია და უკვე მიმართულება შეიცვალა. მონასტრის წინამძღვრის დედა მარიამის ლოცვა-კურთხევით მთავარანგელოზთა სახელზე აგებულ ტაძართან ძველი ნივთების მუზეუმი შეიქმნა. ეხლა ვიმყოფებით მონასტრის მუზეუმში, სადაც დავანებულია ძველი ნივთები. ძირითადად შემოწირული ნივთები არის ჭურჭლები და არის ერთ-ერთი ეს გამორჩეულად აღინიშნება ვაზის კარები, რომელიც მთავარი ტაძრის მთავარი შემოსასვლელი კარები იყო და 10 საუკუნეზე მეტია, რაც უშუალოდ მონასტერში არის დაბრძანებული. დილის 5 საათზე დაწყებული ლოცვა და შრომა, რომელიც ღვთის სიყვარულსა და დიდებას უკავშირდება. ეს ერკეთის მონასტრის სამონაზვნო დასის ცხოვრების ყოველდღიურობაა. 2006 წელს, როდესაც შემოქმედებელმა მიტროპოლიტმა იოსებმა აქ დედათა სავანე აკურთხა, სწორედ მაშინ დაიწყო მოღვაწეობა ახლა უკვე მონასტრის წინამძღვარმა იღუმენია მარიამმა. მას შემდეგ ერკეთის დედათა მონასტერში სამონაზვნო ცხოვრება განვითარდა. ინფრასტრუქტურა მოეწყო, დედა მარიამის ძალისხმევითა და მორწმუნე ადამიანების დახმარებით სავანე აშენდა და მისი შემოგარენიც გამშვენდა. აქ ახლა მოღვაწეობს 22 მონასტრის წევრი, რომელთა საქმიანობა და სულიერი ცხოვრება ტაძრის სრუნვასა და მონასტრის მოვლას უკავშირდება. თავიდან მოღვაწეობა დავიწყეთ, მხოლოდ მე ვიყავი და რამოდენიმე ერის ადამიანი, პატარა გოგონები გამომყვა და აქვე ტაძარში, ტაძრის გვერდით ერთ-ერთ მინაშენში დავიდეთ ბინა და აი აქედან დავიწყეთ ღვთისმადლით. აი რაც შეგვეძლო, ვიცოდით, არ ვიცოდით, დიდება და მადლობა უფალს. წელიწად ნახევარი მოგვიწია და მალევე პირველი მორჩილი მონასტერში მოვიდა, პირველი მორჩილი, რომელიც ახლა მონაზონი ანტონინა გახლავთ და ასე თანდათან გამრავლდა მონასტერი და დღეს მონასტერში 22 მონასტრის წევრი გახლავთ. 15 მონაზონი, სამონაზვნელი მორჩილები და მადლობა ღმერთს ამ წყალობისთვის. შემდეგ უკვე თანდათან ჩვენ გადავინაცვლეთ თავდაპირველად დაიგო პატარა დედათა კომპლექსი სახლი დედებისთვის და შემდეგ უკვე დიდი ესე იგი საცხოვრებელი კომპლექსი აშენდა დედებისთვის. ჩვენ პირადი მორჩილებები გვაქვს განაწილებული, პირადი კანონები დედების, პირადი მორჩილებები, რომლებსაც ჩვენი დედები ზედმიწევით გულისხმიერებით ასრულებენ, განსაკუთრებით გულისხმიერებით ბასიჩენენ, როცა არის სადღესასწაულო დღეები. აი თუნდაც დღევანდელი დღესასწაულისთვის აი თავი არ დაზოგა თითეულმა მონასტრის წევრმა თუ სტუმარმა, რომ აი მონასტრისთვის მონასტერი გაემშვენებიათ, გაესუფთავებიათ და ღვთისმადლით მადლობა უფალს. აი წელს პირველად მობრძანდა ქალბატონები, რომლებმაც ჩვენი ტაძარი ძალიან ლამაზი ყვავილებით მორთო და ძალიან მადლიერი ვარ ყველა იმ ადამიანს, ვინც ზრუნავს, ფიქრობს ამ უძველესი ეკლესია მონასტრების აღდგენისთვის, გამშვენებისთვის, ყველას მინდა მადლიერება გამოხატო ყველას მიმართ. ძალიან დიდი მადლობა მის უწმინდესობას და უნეტარესობას. ძალიან დიდი მადლობა ჩვენი ეპარქიის მმართველს, მეუფე იოსებს.
ყველა სასულიერო პირს, აქ მოღვაწე დედებს და მრევლს საქართველოს დედა ეკლესიის. დედა იღუმენიას ძალისხმევით მონასტერში უკვე მე-6 წელია მიმდინარეობს ყოველდღიური წირვა ღვთისადიდებლად ეპარქიის მამები ამოდიან მორიგეობით თავთავიან დღეს და მაღალვენ წირვას. ასევე განვითარებულია მესაქონლეობა, მეფრინველეობა, მეფუტკრეობა. დედები ასრულებენ სხვადასხვა მოშობას, ვისაც რა საშუალება აქვს. ღვთისწყალობით დედა ამაში ძალიან გვიწყობს ხელს. თუ კი ვინმეს რაიმე ნიჭი აქვს, ყოველთვის გვაძლევს საშუალებას, რომ ეს ნიჭი გამომამჟღავნოთ და ტალანტი გამრავლდეს. ჩოხატაურში, ზემო ერკეთში, მთის წვერზე აგებული ტაძარი ქართული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთი გამორჩეული ძეგლია. ამ ადგილზე მისული მომლოცველების წინაშე დასავლეთ საქართველოს ულამაზესი ხედები იშლება. საუკუნეების წინ აგებულ ტაძარში კი თითოეული მათგანი საქართველოს უახლესი ისტორიის თანაზიერი ხდება.